ქვეყნის გადაწყვეტას და რა წყაროებით დააფინანსებთ გასაწევ სამუშაოებს. დაიწყეთ. დიდი მადლობა. Თბილისი უნდა იყოს ჰარმონიული შეხამება ჩვენი უნიკალურობის, ჩვენი კოლორიტის და 21 საუკუნის თანამედროვე არქიტექტურის. Ის, რაც დღეს თბილისში ხდება, ეს არის ზალადობა თბილისზე და პრაქტიკულად რო ვთქვათ, ურბანული ქაოსი. Არ არსებობს ქალაქ თბილისის განვითარების სტრატეგიული ხედვა. Პირველი, რასაც გავაკეთებთ, როდესაც ხელისუფლებაში მოვალთ, სწორედ პროფესიონალებთან ერთად შევქმნით ესეთი სტრატეგიული ხედვის დოკუმენტს, რომელსაც დაეყრდნობა შემდეგ უკვე ქალაქის გენერალური განვითარების გეგმა და ყველა ის მიმართულება, რაც აუცილებელია ჩვენი ქალაქისთვის, რომ ვიცოდეთ, როგორი მომავლის ქალაქს ვაშენებთ. Გარდა ამისა, როდესაც საუბრობთ ინფრასტრუქტურის განვითარებაზე, ეს აუცილებელია, რათა ქვეყანა გახდეს ინვესტორებისთვის მიმზიდველი და ჩვენმა მოქალაქეებმა ისარგებლონ ყველა იმ სიკეთით, რომელიც დედაქალაქშია. Მაგრამ როგორ კეთდება ეს ყველაფერი? ვერამდენჯერ იგება ერთი და იგივე გზა, ერთი და იგივე ქუჩაზე. Rato იხარჯება ამდენი თანხები ესე გაუმართლებლად და rato ხდება, რომ გაუაზრებელი არქიტექტორებთან შეუთანხმებელი პროექტები საზოგადოებისთვის მალულად ხდება და ხორციელდება. ჩემი მთავარი ამოცანა, როდესაც ვიქნებით ადგილობრივი მმართველობით ორგანოებში, იქნება სწორედ ესეთი წესრიგის შეტანა ამ სფეროში. Გარდა ამისა, ჩვენ ვიზრუნებთ იმაზე, რომ თბილისში დაიწყოს მეტროს მშენებლობა მეტრომშენის მიმართულებით. Ეს მისცემს 300.000 ჩვენ თანამოქალაქეს გადაადგილების საშუალებას და რა თქმა უნდა, ეკოლოგიურად ბევრად უფრო ხელშეუწყობს ჩვენი ქალაქის ცხოვრებას და ჰაერის გასუფთავებასაც. Გარდა ამისა, აუცილებლად შევქმნით პირობებს, რათა თბილისში ინვესტორებმა დააფინანსონ ავტოპარკების მშენებლობა და ავტოსადგომების მშენებლობა. Ჩვენ ისეთი თბილისი გვეყოლება და გვექნება, როგორიც უნდათ, რო დაინახონ ჩვენმა შვილებმა და ახსოვთ ჩვენ მამებს. Დიდი მადლობა ბატონო ირაკლი. ბატონო გოგი, მაშა ასე რა არის ძირითადი პრობლემა თბილისის ინფრასტრუქტურისათვის? Როგორ აპირებთ თითოეული მათგანის გადაწყვეტას და რა წყაროებით დააფინანსებთ გასაწევ სამუშაოებს? Ეს არის შეკითხვა და ორი წუთი პასუხისათვის გთხოვთ. კი ბატონო, მეყოფა. სამწუხაროდ პრობლემები მოზღავდა თბილისში. Არ შეიძლება ჩვენ დავეჭყოთ ლაპარაკი იმით, რომ ეს კეთდება, ეს გაკეთდება, ეს იქნება. პრობლემები იმდენია თბილისში და განსაკუთრებით ინფრასტრუქტურაში. Ну, что я лапараку? Ну, арари гза, арари мильгаყვანილობა, ამოსულია წყობრიდან. იკარგება წყალი, იკარგება ყველა ენერგეტიკის ყველა მაჩვენებელი ამხრივ. Ჩვენ ლაპარაკობთ, რატომ არ მივხედეთ იმას, რაც აუცილებელი იყო ამდენი ხანი. ნახეთ ახლა რა ხდება. ის ხარჯები, რომელიც ყოველგვარი გათვლების გარეშე კეთდება თბილისში. Ну, ავიღებ პატარა მაგალითს. გმირთა მოედანზე შადრევანი რამდენჯერ დავანგრიეთ, რამდენჯერ ავაშენეთ დღეს და ერთად გადავაშენეთ. Არ შეიძლება ეგეთი უკონტროლო ხარჯები. თბილისში უნდა გაკეთდეს სერიოზული გენგეგმა გენერალური, უნდა урბანისტიკის უგანასწრებელი მიღწევები უნდა ჩაიდოს ამაში, უნდა ვისურვებთ, რომ აქ არ უნდა შენდეს მარტო სოკოებები სახლები. ეს უნდა მთელ რეგიონზე განაწილდეს, აქ უნდა მისასვლელი გზა გაკეთდეს, აქ უნდა სატრანსპორტო კვანძები გადაწყდეს. ესე როგორ ჩვენ ვაკეთებთ, ეს არ შეიძლება. ეს არის ბიუჯეტის უყაიროთო ხარჯვა. Ჩვენ უნდა მივახციოთ იმას, რომ იყოს ერთი გეგმა, რომელიც შეიძლება იმდენი პრობლემა ერთმა მერმა ვერ მოასწროს. შეიძლება ეს წრობით გაგზელდეს, იმიტომ რომ ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ იმისათვის, რაც აუცილებელია თბილისისთვის. მარტო კოსმეტიკური შეკეთება ცენტრალური ქუთები, ქუჩების, ან რაღაც სკვერების. მოდით გავიდეთ ამის განზე. გავიდეთ ცოტა 2-3 ქუჩით უკან და ნახავთ რა ტრაგედიებია. თქვენ ნახეთ რამდენი ავარიული სახლია თბილისში. რა დროს შადრევანების შენებლობა? Randomni avariuli sakhlia tbilisi khalki rapirobeshi chkhovobs. Gavidet nadzaladebshi, gavidet tugurechshi, gavidet eliaze. Davdivar me da vkhedav. Ar sheileba amis atar. Ameton khalakis mes arune ezinos, game? Rotsa khedavs ro amdeni khalki saptkhes tsinashia. Amas arts mitizura unda, arts kharishkhali. Is khalki aris saptkhes tsinashia. დიდი მადლობა ბატონო გოგი. ბატონო გია, თქვენი ჯერია რომ შეკითხვას გასცეთ პასუხი, მე გიმეორებთ თქვენ შეკითხვას. თქვენი აზრით რა არის ძირითადი პრობლემები თბილისის ინფრასტრუქტურისათვის? როგორ აპირებთ თითოეული მათგანის გადაწყვეტას და რა წყაროებიდან დააფინანსებთ გასაწევ სამუშაოებს? თქვენ გაქვთ ორი წუთი, გთხოვთ დაიწყოთ. დიდი მადლობა. უპირველეს ყოვლისა მინდა გითხრათ, რომ ეს საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ საკითხის ადმი მიდგომაც უნდა იყოს მაღალ პროფესიული. მე ვფიქრობ, რომ
am საკითხზე მსჯელობისათვის ჩვენ პირველ რიგში უნდა დავაყნოთ იმ მოსაზრებას, რომ ის რაც უნდა გაკეთდეს, რაც კეთდება, ან რაც პერსპექტივაში უნდა გაკეთდეს თბილისში, უნდა იყოს ძალიან ფართო, ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ფართო განხილვის საგანი პროფესიონალების მხრიდან პირველ რიგში. Არ შეიძლება, რომ თბილისში განვითარებული დღევანდელი პროექტები არ იყოს განხილული ყველა იმ მაღალ პროფესიონალთან, რომელიც ჩვენ საბედნიეროდ თბილისში ყავს. დღეს აქ ითქვა და მეორე დავეთანხმა ამ მოსაზრებას, რომ თბილისს არ გააჩნია ურბანული განვითარების გენერალური გეგმა. Რა თქმა უნდა, ეს არის უდიდესი შეცდომა, იმიტომ რომ გენერალური გეგმა ქალაქის განვითარების, ეს არის ქალაქის კონსტიტუცია. Ჩვენ ვართ 21 საუკუნეში და შესაბამისად თბილისის განვითარება უნდა შეესატყვისებოდეს 21 საუკუნის მოთხოვნებს. Სამწუხაროდ, დღეს თბილისის მდგომარეობა იმდენად ძიმეა, რომ ჩემთვის წარმოუდგენელიც არის, რომ თუნდაც ორ წუთში, რომელმე ჩვენგანმა რეალურად შეაფასოს ის პრობლემები, რაც თბილისს აქვს, მაგრამ ერთადერთი, რაც ჩვენ უნდა შევთანხმდეთ და რაზეც ჩვენ უნდა დავთანხმდეთ და ამაზე უნდა მოვილაპარაკოთ, რომ თბილისის განვითარება უნდა დაეფუძნოს მხოლოდ მაღალ პროფესიონალებს, მხოლოდ საჯარო განხილვას, საზოგადოება იცოდეს, რა შენდება, რისთვის შენდება, რა არის პრიორიტეტები, როგორ უნდა განისაზღვროს ეს პრიორიტეტები, რა შეესაბამება მოთხოვნებას, ის რაც აქვს მოსახლეობას, რა დააკმაყოფილებს მოთხოვნებას, მოსახლეობის მოთხოვნებას, არა მარტო შენობებში, ტრანსპორტზე, კომუნიკაციაზე, ყველა შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ 21 საუკუნის ქალაქზე და შეუძლებელია, რომ ამ კომუნიკაციებით, რომელიც დღეს არის თბილისში, იმ გაყვანილობებით, იმ მილსადენებით, რაც დღეს არის თბილისში, შეუძლებელია, რომ ჩვენ წარმოვიდგინოთ, რომ თბილისი არის 21 საუკუნის ქალაქში. Ამიტომ ყველა შემთხვევაში ჩვენ უნდა შევძლოთ ის, რომ რეალურად შევაფასოთ დღევანდელი პროცესი, რეალურად დავინახოთ ის იმძიმესი მდგომარეობა, რომელიც ბატონმა გოგიმაც აღწერა, რაც თბილისში არსებობს. Dar realurat განსაზღვროთ ის მასშტაბი, რისი გაკეთება ჩვენ შეგვიძლია, დავგემოთ ამის პრიორიტეტულობა და განვითარების პერსპექტივა წლების მიხედვით. აი ეს არის ამოცანა. დიდი მადლობა ბატონო გია, ბატონო ზვიად, გთხოვთ გამოიყენოთ თქვენი კუთვნილი ორი წუთი და მე თქვენს გიმეორებთ შეკითხვას თქვენი აზრით, რა არის ძირითადი პრობლემები თბილისის ინფრასტრუქტურისათვის, როგორ აპირებთ თითოეული მათგანის გადაწყვეტას და რა წყაროებიდან დააფინანსებთ გასაწევ სამუშაოებს? გთხოვთ დიდი მადლობა ქალბატონო ეკა. Თბილისის მთავარი პრობლემა ის გახლავთ, რომ თბილისი არის პოტიომკინის სოფელი დღეს. სადაც დადის მიხეილ სააკაშვილი, იქ არის ყველაფერი გალამაზებული, გამშენებული. ცოტა სიღრმეში შეიხედავ თვით ვაკის ჩათვლითაც კი ჭავჭავაძის გამზირის მიღმა შეიხედავ, გზები გაფუჭებული, სამშენებლო ნაგავით გავსებული, წყლების სარდაფებში დგას წყალი, შენობების სარდაფებში დგას წყალი. ეს არის ის რეალობა, რომელიც წინაშე ჩვენ იმყოფებით. Და უნდა გითხრათ, რომ რაც ხდება თბილისში, ეს არის სრულიად მიუღებელი, იმიტომ რომ ერთი კაცის ახირების მიხედვით წდება თბილისში, სად რა უნდა აშენდეს, როდის უნდა აშენდეს, რატომ უნდა აშენდეს და ასე შემდეგ. და უბედურება იმაშია, რომ ამ კაცს ძალიან ისეთი ცვალებადი ხასიათი აქვს. მიხეილ სააკაშვილზე ვსაუბრობ. საზღვარგარეთის ვიზიტებს შორის ჩამოვა და იტყვის, აქ ეს უნდა აშენდეს, იქ და საქმე იმაშია, გემოვნება არა აქვს ამ კაცს. უნდა გითხრათ, რომ ეს არის სერიოზული, ძალზე სერიოზული პრობლემა. თბილისის განვითარება ვერ მოხდება ვერავითარ შემთხვევაში. Თუ კი აქ არ იქნა სერიოზული კვალიფიციური განვითარების გეგმა დადებული. არქიტექტორთა კავშირი არსებობს, ურბანისტები არსებობენ, ხელოვნებამცოდნეები არსებობენ, არავის არაფერს არ ეკითხებიან. ჩამოვილიან ტელევიზიებთან ერთად, აქ ეს აშენდება იტყვიან და ესე ხდება ეს ყველაფერი. კორუფცია ქალაქში მთლიანად, მე გეტყვით ამას და გმირთამოედანი, მრავალტანჯული გმირთამოედანი, მინდა გითხრათ, ჯერ ერთი ფანტანი დადგეს, მეორე ფანტანი დადგეს. შემდეგ ყვავილებით გადაფარეს იქაურობა, ამაში უამრავი ფული დაიხარჯა. შემდეგ ბულდოზერებით გადაუარეს ამ ყვავილებს და ესტაკადის მშენებლობა დაიწყეს. ასე არ ხდება ესტაკადების მშენებლობა. ადამიანი საერთოდ სხვა არსებებისაგან იმით განსხვავდება, რომ ის ჯერ ფიქრობს და მერე აკეთებს რა უნდა გააკეთოს. ჩვენთან ყველაფერი პირიქით ხდება. ჩვენთან ხდება, რომ ჯერ კეთდება და მერე ხდება მისი მიზანშეწონილობის საკითხის გადაწყვეტა. ფული არის უზარმაზარი დახარჯული და თუ კი ბატონი ქალაქის მერი დღევანდელი ამბობს, რომ ეს სამუშაო ადგილების შექმნას ემსახურება, მე ვაცხადებ და ვამბობ, რომ ეს არის კორუფცია. არავითარი სამუშაო ადგილების შექმნა ეს არ არის. ეს არის ხალხის ფულის ხარჯვა უაზროდ და გაქლა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზვია, დიდი მადლობა ყველას, თქვენ ყველამ გამოიყენეთ თქვენი უფლება, რომ გეპასუხათ ჩვენს მეორე შეკითხვაზე. ახლა კი თქვენ ყველა თქვენგანს აქვს კვლავ თითო წუთი კომენტარებისათვის, იმისათვის, რომ თუნდაც შეაფასოთ ერთმანეთის გამოსვლა და კვლავ ამ